Salami qolas, dges Xiaomi 13-a da Xiaomi 13 Lite-ze visaubrebt. Rodesats akme Android smartphone-ebs ekheba, ufikrob rom Xiaomi qolasatvis saqvaeli brendi xteba da arts agasakviri, radgan khelmisazdom fasad kark kharisxsa da optimalur monatsemebs gtavazomen kholme. Xiaomi 13 flagmanuri modelia, romelits brendma Leica-s akhali linzebit, akhali protsesorit da sva mravali funktsiit dakhundla. Rats shekheba Xiaomi 13 Lite, shedarebit sashvalo klassis modelia da upro metat tsinatslis serias gals vidri akhals. Dges umetesat Xiaomi 13-ze visaubrebt da visaubrebt tavar ganakhlebebze, shevadaret mis მონაცემებს Lite სტანდარტ ათავარია ორივე smartphone-ს თქვენთან ერთად გამოვცდით. დავიწყოთ unboxing-ით, ნახოთ რა დაგხვდება. ეს არის Xiaomi 13 და კომპლექტაციებში წესთა და კანონით საკმაოდ ბევრი რამ უნდა დაგხვდეს. Ну, ეს სავარაუდოდ არის სილიკონის кейსი, რომელიც Xiaomi smartphone-ებს ყოველთვის მოყვება ხოლმე. კი, ეს არის ინსტრუქცია. ჩვენი device-ი, რომელსაც რა თქმა უნდა შემდეგში ვისაუბრებთ device-ზე და დამატებით უნდა გქონდეს USB კაბელი და უზარმაზარი 67 ვატიანი ადაპტერი, რომელიც მოყვება ჩვენს Xiaomi smartphone-ს. ვიზუალის თვალსაზრისით განახლებები გვაქვს Xiaomi 13-ში. გვაქვს ახალი შუშის ზედაპირი, მომრგვალებული კუთხეები და ალუმინის ჩარჩო. ამ უკანასკნელიდან გამომდინარე ძალიან კომფორტულია smartphone-ის ხელში ჭერა და უნდა აღვნიშნო ისიც, რომ რაღაცით iPhone-ის ვიზუალსაც მაგონეს მეპირადად. ასევე მთლიანად გვაქვს შეცვლილი უკან კამერების მოდული, რომელიც მთლიანად შავია და აქვე ხედავთ პატარა Leica-ს ბრენდინგსაც, რაც ამ სერიის კამერებს გამოარჩევს. ასევე IP დაცვაც აქვს ამ smartphone-ს, რაც წინა მოდელში არ ჰქონდა. IP 68 სტანდარტი იცავს წყლისგან გადამტვრისგან ჩვენს Xiaomi 13-ს. რაც შეეხება Xiaomi 13 Lite-ს, აქ მისი კამერების მოდული სტანდარტული კლასიკური Xiaomi-ა, ასევე დატოვებული გვაქვს პლასმასის ჩარჩოები და IP 53 სტანდარტი იცავს Xiaomi 13 Lite-ს. ეკრანებზე გადავიდეთ, ორივე smartphone-ს AMOLED ტიპის ეკრანი აქვს და ოდნავ დიდია Xiaomi 13 Lite-ის ზომაში, 6.5 ინჩია, როდესაც Xiaomi 13 არის 6.36 ინჩი. განახლების სიხშირე ორივე 120 Hz-ი აქვს და 60 Hz-ზე იწყებენ მუშაობას სტატიკურ ეკრანზე ელემენტის დაზოგვის მიზნით. სიკაშკაშის თვალსაზრისით 1900 ნიტს აღწევს Xiaomi 13, რაც სრულიად საკმარისია იმისათვის, რომ ნებისმიერ დროს გამოვიყენოთ smartphone-ი. Xiaomi 13 Lite-ის სიკაშკაშე კი 1000 ნიტს აღწევს. აღსანიშნავია ისიც, რომ ორივე smartphone-ში გვაქვს HDR10+ ტექნოლოგია, ეს კი იმას ნიშნავს, რომ ვიდეოს და ფილმის ყურებისას ძალიან კარგ გამოსილებას გვაძლევს. როგორც დასაწყისში ვახსენე, Leica-ს ლინზებით არის აღჭურვილი Xiaomi 13. Leica არის გერმანული ბრენდი, რომელიც მეოცე საუკუნიდან მოყოლებული აწარმოებს კამერებსა და ლინზებს და ამჟამადაც ერთ-ერთი მოწინავეა ბაზარზე. შესაბამისად, Leica-ს ლინზებით აღჭურვილი smartphone-ი საკმაოდ კარგი ხარისხის ფოტოებს უნდა იღებდეს. და კი, ასეც არის. მთავარი კამერა არის 50 მეგაპიქსელიანი Xiaomi 13-ში, რომელსაც წინა მოდელისგან განსხვავებით გაუმჯობესებული სენსორი გამოარჩევს. გვაქვს მეორე კამერა, 10 მეგაპიქსელიანი ტელეფოტო, რომელიც წინა მოდელში საერთოდ არ გვხვდებოდა. და გვაქვს 12 მეგაპიქსელიანი ультраფართე კუთხოვანი. საბოლოო ჯამში დეტალებს კარგად აღიქვამს, საკმაოდ კონტრასტული და ბუნებრივი ფერები აქვს და ტელეფოტოც ზუმის დროს ხარისხს არაფუჭებს. წინა კამერა არის 32 მეგაპიქსელიანი და აქაც დაახლოებით იგივე სიტუაცია გვაქვს, რაც უკანა კამერებზე, საკმაოდ კარგი ხარისხის სელფები გამოდის წინა კამერით გადაღებული. Xiaomi 13 Lite-ს რაც შეეხება, აქ არ გვაქვს Leica-ს ლინზები, თუმცა მთავარი კამერა მაინც 50 მეგაპიქსელიანია, გვაქვს შედარებით უფრო სუსტი ультраფართე კუთხოვანი კამერა და 2 მეგაპიქსელიანი მაკრო კამერა, რაც არ გვაქვს Xiaomi 13-ში. წინ გვაქვს 2 მაგი კამერა, 32 მეგაპიქსელიანი ультраფართე კუთხოვანი და 8 მეგაპიქსელიანი სიღრმის სენსორი. ვიდეო გადაღებას შე შეგვიძლია რა თქმა უნდა, ოღონდ 4K 30 FPS-ში შეგვიძლია Xiaomi 13 Lite-ის შემთხვევაში. Xiaomi 13 Qualcomm-ის უახლესი თაობის ჩიპსეტზე Snapdragon 8 Gen 2-ზე მუშაობს, რომელიც ამჟამად ერთ-ერთი ყველაზე სწრაფი პროცესორია ბაზარზე და შესაბამისად არცაა გასაკვირი, რომ სტანდარტული გამოყენებისას და თამაშისას არ ჭედავს. რაც შეეხება Xiaomi 13 Lite-ს, აქ გვაქვს Snapdragon 7 Gen 1, სტანდარტული გამოყენებისას არც ეს ჩიპსეტი არ ჭედავს, თუმცა თამაში ძალიან დიდ განსხვავებას გვაძლევს. რაც შეეხება კომპლექტაციებს, 128 GB-იანია Xiaomi 13-ის საბაზისო მოდელი და იზრდება 512 GB-ში და მეხსიერებამდე. ოპერატიულ მეხსიერებასაც შეეხება, გვაქვს 8 და 12 GB ოპერატიული მეხსიერებით. Xiaomi 13 Lite კი გვაქვს 128 და 256 GB-იანი შინამეხსიერებით. ორივე smartphone-ში გვაქვს 4500 mAh-იანი ელემენტი, თუმცა ვინაიდან Xiaomi 13-ში გვაქვს Snapdragon 8 Gen 2, ანუ უფრო ენერგოეფექტური ჩიპსეტი, screen time-ია გაზრდილი. შესაბამისად, smartphone-ი დატვირთვაზე უფრო დიდ დროს გაძლებს, თუ დაჯდა 67 ვატიანი სწრაფი დამუხტვის შესაძლებლობა გვაქვს, რომლის ადაპტერიც რა თქმა უნდა კომპლექტაციაში მოყვება და სულ რაღაც 40 წუთში უნდა smartphone-ს 0-დან 100%-ამდე რომ დაიტენოს.
გამოსახავს. ამ ყველაფერთა ერთად კი 50 ვატიანი უკაბელო დამუხტვაც გვაქვს. ვისაუბრეთ სისტემაზე, Xiaomi 13, MIUI 14-ზე, Android 13 ვერსიაზე მუშაობს და წინა ვერსიისგან განსხვავებით ოპტიმიზაციით გამოირჩევა. რაც შეეხება Xiaomi 13 Lite, აქ ხანხულად Android 12 გვაქვს და ეს შეიძლება ბევრისათვის ძალიან მნიშვნელოვანი განსხვავება იყოს. საბოლოოდ რომ შევაჯამოთ, თუ Android smartphone-ს ეძებთ ოპტიმალური მონაცემებით, ხელმისაწვდომი ფასითა და განახლებული კამერით, ფიქრობ, რომ საკმაოდ კარგი ვარიანტია თქვენთვის Xiaomi. დღეს მნიშვნელოვან განახლებებზე ვისაუბრეთ და რაც თავარია თქვენთან ერთად გამოცადეთ ორივე smartphone-ი. იმედია ეს ვიდეო არჩევანის გაკეთებაში დაგეხმარებათ. თუ რაღა თქმა უნდა დეტალური ფასები და მახასიათებლები გაინტერესებთ ამ smartphone-ების შესახებ, ტრადიციულად შეგიძლიათ ვიდეოს ქვეშ მითითებულ მულს ეწვიოთ. მე კი მომავალ შეხვედრამდე დაგემშვიდობებით.